ისუფიან თვითონაც, მაგრამ თვითონაც ცოდვაში არის უძველა და არიგებს მას. მოხედავ რა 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 წეთია, სანამ რაღაც ხსნარი არის, რომელიც უკეთებენ ვენაში და წდება შობადობა, მაგრამ ის გეუბნება კაზანტიპისისა პრეზიდენტი, რომ მე შენ უნდა შემისრულო ესენი, რაც ამაკ მოთხოვნები. უნდა შეუსრულო და თუ არ შეუსრულებ, ხო არ სურშვებს იგი. მაგრამ შენ სამღუდელოება რო ხარ, არ უნდა გამოხვიდე? არ უნდა გამოხვიდე? დაამხვეც, ვიად გამსახურდია, ვინა მოიყო? და არაც არის და მე ჩამოვიტანე თურად, რომ ზუსტად აი ზეცაში ამისული და აი დღეს უყურებ იქ, რომ რა ის არის.